სიმაღლე თუ ისე. დავხარატა ღმერთი ჩემი. მხრები და სიმარტოვე შავდა მიფიქურები. მინდა ამ შუახანის ჩემს ჯვარცმად შედი ერთ ოთახში. ჩაკეტილი ბავშვი უთხრი ყურები, თვალები, თვალებიდან ციური ამ პლანეტები. განცდებს რომ პანავენ ერთ ურთის თანამგზავრებს მიყვარხარ. ისე რომ გულში არ დაღვინდები, მოდი და უსაშველოდ შენს თვალებს დამამსგავსე. დადუნდეს მიდამო და ღრუბელთა არ ეთმიე. თავიდან ვერ ვიშორებ საღარეს არ მატანებს ახლა ეს სიტყვებიც. უბრალოდ გარეთ მოა თორემ მეც როცა წავა არაფერს გამატანია. და ასე ყოველი დღე ყინვაზე მონოტონურ. მაჯაზე მე მსხვერპლს ისივის ფაიფური ახლა შენს ქუჩაზე თავხედი მარტია და შენც მისი იების გვირგვინი დაიხურე. ასეთი ღელვა მაქვს და შემდეგი მადრიგალი. კედლებზე მასხდება სურვილთა ვაპორეტო ვაი რომ არ გავხდები გრძნობების მათხოვარი თორემ სხვა არაფერი არ შემრჩა საპოეტო. და ასე გრაცია და უფრო რე გრაციოზული თვალებმა საიქიო სამყოფელს გამამგზავრეს და ასე მთელ სხეულში ცოდვა მაქვს გამოჭრილი როგორც გადავსებული. ფიოდორ კარამაზოვ სიმაღლე არც თუ ისე გავხარ და ღმერთი ჩემო მხრები და სიმარტოვის შონავე ფიგურები მინდა რომ პლანეტები ერთ წკრივში გავაჩერო და შენ პანჭის.